გამარჯობა, მე ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე ვარ და ტელეკომპანია ფორმულას ეთერში წარმოგიდგენთ საკვირაო ტელეჟურნალ დროების ახალი სეზონის პირველ გადაცემას. წინ ცხელი საინტერესო და მოვლენები დატვირთული პერიოდი გველის. შემოდგომაზე სავარაუდოდ ბევრი ისეთი რამ მოხდება, რაც გავლენას მოახდენს არა მარტო ჩვენს ქვეყანაზე, არამედ რეგიონსა თუ მსოფლიოს მომავალზე. კარსაა მომდგარი არჩევნები საქართველოსა და ამერიკაში. წინასაარჩევნო ისტერია და ახალი ამბების ქარიშხალი სერიოზული გამოწვევა საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის. თუმცა ერთგვარ სამოთხეს და საუკეთესო პროფესიულ საკვებს წარმოადგენს ჩვენთვის, ჟურნალისტებისთვის. და დღეს, როდესაც ადვილად შეიძლება დაიკარგო ინფორმაციის ციფრულ ოკეანეში, სადაც ზღვარი თითქოს წაიშალა სიმართლესა და ტყუილს, ნამდვილსა და მოგონილ შორის, ჩვენ მზად ვართ თქვენთვის მეგზურისა და გზამკვლევის როლი ვიკისროთ. სწორად ავარჩიოთ, სიმართლის ფილტრში გავატაროთ და გასაგები ენითა და ფორმით მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომელსაც ენდობით და ანალიზი, რომელსაც გადამოწმება არ სჭირდება. სწორედ ტელეკომპანია ფორმულაა ის ტელევიზია, რომელსაც დღეს ერთგვარი უპირატესობა და საუკეთესო რესურსი აქვს ქართულ მედია სივრცეში იმისთვის, რომ კვლევით დონეზე ფლობდეს და შეულამაზებლად გიზიარებდეთ ქართული პოლიტიკისა და საზოგადოებრივი განწყობების მაჯისცემას. 31 ოქტომბრის, ანუ არჩევნების დღის ჩათვლით ფორმულა ერთმანეთის მიყოლებით შემოგთავაზებთ ჩვენი პარტნიორი ამერიკული კომპანია ედისონ რისერჩის უმაღლესი კლასის სამ კვლევასა და ეგზიტ პოლს, რომელთა საშუალებითაც სრული და მიუკერძოებელი სურათი გვექნება იმისა, რა გველის და რა მივიღეთ ამ მრჩეველთა ნების გამოხატვის შედეგად. ეს იქნება შეუფასებელი მასალა ქართველი პოლიტიკოსებისათვის, პოლიტიკის ხარისხის ასამაღლებლად და ერთგვარი ნავიგატორი თქვენთვის, რომ საარჩევნო ურნებთა თავად განსაზღვრო თუ როგორი კონფიგურაციის მთავრობა ეყოლება საქართველოს მომავალ პოლიტიკურ დეკადაში. მეტიც, ჩვენ გვაქვს ჯანმრთელი ამბიცია იმისთვის, რომ ამ ქვეყნის დემოკრატიული ტრანსფორმაციის პროცესში მხოლოდ დამკვირვებლის როლით არ შემოვიფარგლოთ და თქვენთან ერთად აქტიური მონაწილეობა მივიღოთ საქართველოს კეთილდღეობასა და განვითარებაზე ორიენტირებულ სახელმწიფო ჩამოყალიბებაში. სააშკარაოზე გამოვიტანოთ და საჯარო დისკუსიის საგნად ვაქციოთ თქვენთვის მნიშვნელოვანი ნებისმიერი საკითხი და სრულად ანგარიშვალდებული გავხადოთ პოლიტიკური მოთამაშეები თქვენს, ანუ საზოგადოების წინაშე. დღეს აქტიურად გვესმის, რომ პანდემიის, ამერიკის არჩევნების, ევროკავშირის პრობლემებისა თუ სხვა მიზეზების გამო დასავლელ მეგობრებს საქართველოსთვის თითქოს ნაკლებად სალიათ და არჩევნები მათი მხრიდან აქტიური დაკვირვების გარეშე ჩაივლის. მართალია, მრავალი მიზეზის გამო ყურადღება ვაშინგტონიდან და ბრიუსელიდან შესაძლოა მცირე დით მოგვაკლდეს, თუმცა უდაოდ საკმარისი იქნება იმის გარანტად, რომ ქვეყანამ ორიენტაცია არ შეიცვალოს და ხელისუფლებამ საზოგადოების ნება სურვილის წინააღმდეგ ძალაუფლების მიტაცება ვერ შეძლოს. მეორე მხრივ, ჩვენ თავად არ უნდა დაგვავიცდეს, რომ საქართველოს მომავლის განსაზღვრა და მოქალაქეების არჩევანის დაცვა პირველ რიგში ჩვენი პრივილეგია, ვალი და პასუხისმგებლობა. დასავლეთის შედარებითი მოუცვლელობა კი შესაძლოა ახალი შესაძლებლობაც კი იყო ჩვენთვის, ვაჩვენოთ ყველას, რომ ქართული საზოგადოება საგრძნობლად მომწიფდა და გაიზარდა. მას დამოუკიდებლად შეუძლია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებაც, ამ მრჩევლის ნების დაცვაც და ქვეყნის ტრაექტორიის სწორად განსაზღვრაც. ეს კი იქნება აშკარა სიგნალი და ინდიკატორი იმისა, რომ ჩვენი დროების საქართველო მართლაც იმსახურებს ადგილს სახელმწიფოთა იმ ოჯახში, რომელსაც ცივილიზებული დასავლეთი ჰქვია.